ეთერში ჩვენი სტუმრები არიან თინა ბაუმი გაეროს ბავშთა ფონდიდან და კოტე ერისთავი ადამიანის უფლებებისა და უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა ზოგადად ვისაუბროთ რა ტიპის პრობლემა დაგვანახა იმ უმძიმესმა ტრაგედიამ. უბრალოდ ამ ტრაგედიამ გამოაშკარავა კიდევ ერთხელ დაგვანახა რა ყოფაში ცხოვრობდნენ, ცხოვრობდა ეს ოჯახი, რა პირობებში ცხოვრობდნენ იქ ბავშვები. აი, სახელმწიფო წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი ყველაფერს აკეთებდნენ, რაღაც შესაბამისი ცხრილებში რაღაც შეიძლება ვერ ჩაჯდნენ და რამდენი ორი თვით მოეხსნათ, შემდეგ განაცდურით მისცეს და მოკეთ ყველაფერს უკეთებდა სახელმწიფო მათ. მაგრამ ჩვენ ვხედავდით, რა პირობებში ცხოვრობდა ეს ოჯახი ვიდრე ამ უმძიმეს ტრაგედიამდე. აი, ეს არის თუ არა ის პირობები, რომელშიც ბავშვები უნდა იზრდებოდნენ და რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო? დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, ნამდვილად ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და უსამძიმრებ ოჯახის ახლობლებს, უსამძიმრებ ყველას. ამ შემთხვევამ ნამდვილად გვაჩვენა, რომ დღეს საქართველოში არსებულ ასე თქვა სოციოდაცვის სისტემაში პირობითა ძალიან ბევრი გამოწვევები და ხარვეზებია. ანუ შესაძლებელია ვთქვათ კიდეც, რომ სისტემა როგორც ასეთი ჩვენ არა გვაქვს, ჩვენ გვაქვს სოციალური პროგრამების ცალკეული სოციალური პროგრამები ცენტრალურ და ადგილობრივ დონეზე, რომელიც ცდილობს, რომ ვთქვათ, შედარებით შეჭირებულ ოჯახებს ან გაჭირებულ ოჯახებს რაღაცა ფორმით დაეხმაროს. თუმცა ეს პროგრამები მაინდამაინც ერთმანეთთან კავშირში ესე პირდაპირ არ არიან, ერთმანეთს არ ავსებენ და ძალიან ხშირ შემთხვევაში რაღაცნაირ დუბლირებასაც აქვს ხოლმე ადგილი. ანუ ერთიანი მიდგომა, რაღაც სისტემური მიდგომა არ არის და რაღაც ფრაგმენტული გვაქვს. კი, კი. ანუ სახელმწიფო ფულს ხარჯავს, მაგრამ შედეგზე არ არის ეს კათილი. პროგრამა, რომელზედაც თქვენ საუბრობთ, მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამა, რომელიც ერთ-ერთი პროგრამა არის, ის არ შეიძლება აღვიქვათ როგორც სოციალური დაცვის სისტემა, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ისი დაფარვა არის დაბალი, ის კონკრეტულ მიზანს ემსახურება. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ მარტო ფულად დახმარებებზე ვერ ვისაუბრებთ. ფაქტია, რომ ბავშვების მდგომარეობა, როგორც თქვენ კადრებში ნახეთ, იყო არადამაკმაყოფილებელი და აქ ძალიან საინტერესოა როგორ იყო ჩართული თუნდაც სოციალური სამსახური, სოციალური მუშაკი. ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია. იქ ვიღაც ხომ მივიდა, ვისი გადაწყვეტილები? სოციალური აგენტია, ეს არის სხვადასხვა. მინდა რომ აყურებელი არ შევიყვანოთ შეცდომა, შესაძლოა მეც არ ვიცოდე კარგად. სოციალური აგენტების ფუნქცია განსხვავებულია. სოციალური აგენტების ფუნქცია არ არის იქ ბავშვების პირობებზე დასკვნის გამოტანა. არა, ბავშვების პირობებზე დასკვნის გამოტანა ნამდვილად არ არის სოციალური აგენტის ფუნქცია, ეს არის სოციალური მუშაკის ფუნქცია. თქვენ სანკაკაცით, რომ დღეს სოციალურ სამუშაოში ძალიან დიდი გამოწვევა გვაქვს. ფაქტია, რომ კიდევ ერთხელ ხედავთ, რომ საქართველოში ბავშვთა სიღარიბე ერთ-ერთი დიდი გამოწვევაა და კიდევ მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად ბავშვები კიდევ უფრო მეტად პრიორიტეტად იქცნენ ამ ქვეყანაში, სადაც საკმაოდ ძიმე ფონი გვაქვს სიღარიბის თვალსაზრისით. ანუ იქ იყო მისული სოციალური აგენტი, მაგრამ ის ვერ გამოიტანდა დასკვნას, რა ვითარებაში არიან იქ ბავშვები. ის სოციალური აგენტის ფუნქცია არის შეაფასოს სოციოეკონომიკური მდგომარეობა და შემდგომში ამის საფუძველზე ენიჭება ქულა ოჯახს, რომელიც მერე უკვე განაპირობებს რა ოდენობის თანხას მიიღებს მარტო მიზნობრივი სოციალური პროგრამის ფარგლებში, თუ ემატება ასევე ბავშვთა დანამატი. ამ შემთხვევაში როგორც ჩანს, ორივე ქონდა ოჯახს. მაგრამ ოჯახზე, როგორც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ესე კონკრეტულად ვერ ვისაუბრებ, აქ ინტერვიუს ამ ყოველშვეში ჩვენ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს კიდევ ერთხელ მიგვითითებს იმას, რომ ზოგადად სოციალური დაცვის სისტემა არის გასამართი. ჩვენი კვლევები ასევე იმასაც აჩვენებს, რომ გარდა იმისა, რომ არსებობს ცენტრალური პროგრამები, არსებობს ადგილობრივი პროგრამები. ძალიან ბევრი ადგილობრივი ხელისუფლება წარმომადგენლებთ ბიუჯეტში ითვალისწინებენ სოციალურ გასაცემებს სხვადასხვა ფორმას, ერთჯერაც და ასე შემდეგ. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ესეც მიბმული არის ცენტრალური პროგრამის სარეიტინგო ქულაზე, რაც ერთი მხრივ შეიძლება ითქვას, რომ კარგია, იმიტომ რომ თქვათ სისტემას იყენებენ, იციან გამართულია, მაგრამ მეორე მხრივ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ცენტრალური პროგრამის ნაწილი არ არის ვინმე, აუცილებლად რჩება. ანუ პრინციპში რჩება ყოველთვის რომელიც ხაცა ჯგუფი, რომელიც არის გარეთ და აქედან გამომდინარე, ეს პროგრამები ერთმანეთს არ ავსებს. კი ბატონო, აი ამის კითხვა მინდა. აი თქვენ ახსენეთ სოციალური აგენტი, რომელსაც ხელფასი აქვს, მიდის
ამოწმებს, ნახულობს, აი იქ რაღაც კატასტროფული რომ დაინახოს, თვალი უნდა დახუჭოს და მხოლოდ ქულები დაითვალოს. ესეც სისტემის ხარვეზი ხომ არ არის, რომ ის ხომ იქ ადგილზე დამკვირვებელია, ინფორმაციის შემგროვებელია, შეიძლება ეს ინფორმაცია სოციალური მუშაკის ჩართულობა თავად მოითხოვოს, იმიტომ რომ ისიც ხომ სახელმწიფო და ამას ალბათ კარგი იქნება უშუალოდ სოციალური მსახურების სააგენტომ გააკეთოს კომენტარი, თუმცა დღევანდელი სისტემის ფარგლებში არსებობს რეფერირების კომპონენტი, როდესაც სოციალური აგენტი შედის ოჯახში, ის ასევე ავსებს, ასე ვთქვათ, მცირე კითხვას ბავშვის მდგომარეობის შესახებ და ავტომატურად ხდება გადამისამართება სოციალურ მუშაკთან. ანუ ვალდებულება, როცა სოციალური აგენტი სისტემაში შედის ეს ინფორმაცია. კი, აუცილებლად შედის. იმიტომ რომ იქ იყო ერთი პასაჟი, რომ ბავშვს ფეხის ტკივა, პრობლემა აქვს და 300 ლარი სჭირდება ამის, ასე ვთქვათ, გადაღებას და სამედიცინო დახმარებას და ეს თანხა არ აქვს. მინისტრომ და სააგენტომ უნდა გააკეთოს. კი ბატონო, მე მინდა კოტეს დაუსვა კითხვა, რა ტიპის პრობლემაა დაგვანახა ჩვენ ამ ძიმე ისტორია. მადლობა მოწვევის სისტემის რომ სამძიმებ ოჯახს. მინდა თქვა პირველ რიგში ის რომ ეს რა თქმა უნდა ეს ადამიანები არ შეეწირიან ხანძარს, ეს ადამიანები შეეწირიან წლების განმავლობაში სოციალური პოლიტიკის არარსებობას და დღესაც ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ რომ აი დღეს აი ამ ამბის გამო პოლიტიკურ განცხადებებს არ გააკეთებენ. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებიც გამოიჩენენ თავს მალე რომ ამ ტრაგედიაზე ბევრს ვისაუბრებენ, უნდა გვახსოვდეს რომ ეს პოლიტიკური ელიტა არის ეს ელიტა რომელიც ვერ დაბერულსულო ამ ქვეყანაში სამართლიანი და ღარიბების გაძლიერებაზე ორიენტირებული სოციალური პოლიტიკის დანერგვა და წარმოება. დღეს ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის უბრალოდ საქველმოქმედო სისტემა, მუნიციპალიტეტები არიან საქველმოქმედო ცენტრები, რომლებიც გასცემენ სხვადასხვა ტიპის დახმარებას, იმისთვის რომ ეს პრობლემა, ეს სიღარიბის პრობლემაა მიყუჩებული იქნას, არ ვიცი არჩევნებიდან არჩევნებამდე თუ რა ლოგიკა უდგას ამას უკან, ამაზე ვერ ვისაუბრებ. ფაქტია, რომ ეს პროგრამები, ეს სისტემა მთლიანობაში არ არის თანახული ერთი და ამავე დროს არ ემსახურება ამ ადამიანების განვითარებას და გაძლიერებას. ხო, ეს ადამიანები ჩებიან ისევ სიღარიბეში და რეალურად ყალწარმოება ხდება. კი ბატონო, აი კონკრეტული ამბავი, კონკრეტული ტრაგედია რომ ავიღოთ, აქ რა იყო სისტემური ხარვეზი, რა დაგვანახა აი ამ ტრაგედიამ? შეიძლება ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რაღაც თქვენი დაკვირვების ან შესწავლის სფეროში არ იყო აქამდე, მაგრამ აი ნახეთ რა კადრები რა პირობებში ცხოვრობდნენ, რა პირობებში იყვნენ ეს ადამიანები და იცნობთ რა როგორ მუშაობს სისტემა, აი რა ხარვეზები დავინახეთ. ანუ შეგვიძლია ვისაუბროთ უსახკარობაზე და უსახკარობის მიმართულებით არსებულ პრობლემებზე და ასევე სოციმუშაკი ახსენეთ, ამით დავიწყებ. სოციმუშაკების როლი აქ ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია ასევე შესაბამის სერვისების როლი, რომელშიც უნდა ჩართოს სოციმუშაკმა ეს ადამიანი და ბავშვი იქნება სხვა მოწყვეტი ჯგუფის წარმომადგენელი, რომელსაც ჭირდება სხვადასხვა ტიპის დახმარება და გაძლიერება. ამ შემთხვევაში სოციმუშაკი რომ მსმისულიყო და დაენახა სიტუაცია და სოციმუშაკისგან განსხვავებით ეს უბრალოდ ინდივიდუალურ ასე ვთქვათ ურთიერთობაზე არის დამყარებული და სოციმუშაკის ფუნქცია არის რაღაცა გადაამისამართოს შესაბამის პროგრამაში ჩართოს და იმუშაოს ადამიანთან, რომელსაც ჭირდება დახმარება და გაძლიერება. ამ შემთხვევაში სოციმუშაკს არ აქვს ის სერვისები, რომელიც გაუმაგრებდა ზურგს მას, ხო, ამ ადამიანების გაძლიერება. ამ გადა ძიმე პირობებში არიან ბავშვები, ამ სახლში მათი დარჩენა არის საფრთხის შემცველი, გადავიყვანოთ სადმე. სად გადაიყვანონ ეს არ არის? მაგალითად, როგორც წესი ეს არ არის ორგანიზებული და სოციალურ სამუშაოს როგორც აღინიშნა ძალიან ბევრი პრობლემა აქვს და იმის მაგერვად რომ სახელმწიფომ დაგეგმოს როგორ გააძლიეროს სოციმუშაკი და სოციმუშაკის გადატვირთულობის შესახებ და ძალიან ბევრი ხარვის და პრობლემის შესახებაც ამ სამუშაოში არსებობს ძალიან ბევრი ვიცით, ამის მაგერვად იღებს გადაწყვეტილება სახელმწიფო რომ 40 კვალიფიციური რომ სამ კვალიფიციური სოციალური მუშაკის თანამდებობიდან გაანთავისუფლოს გაუგებარი ბუნდოვანი მიზეზების გამო და სულ რამდენიმე დღის ამბავია ესეც, ხო, ანუ აბსოლუტურად არასისტემური არათანმიმდევრული საკარობის პრობლემას აქ იყო, მათ ხომ მიეცათო სტამბის შენობაში ორი ოთახი, ნუ უმძიმესი პირობები, მაგრამ აი მივეცითო და რაღაც ფანჯრები შევურემონტეთო, ეს იყო დამოკიდებული. ზოგადად უსახკარობასთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ არანაირი სისტემური მიდგომა კი არა, ზოგადად წარმოდგენა არ აქვს მასშტაბის შესახებ პრობლემის სახელმწიფოს, იმიტომ არ არის ერთიანი სტატისტიკა არის წარმოება, არ არსებობს ახლა პოლიტიკა და სტრატეგიის დოკუმენტი, საერთოდ არ იცის პრობლემის შესახებ და არ იცის როგორ ებრძოლოს ამ პრობლემას სახელმწიფომ, ეს რაღაც ფრაგმენტ პროგრამები, ქირის გადახდა იქნება ეს თუ რაღაცა გარემონტება, რაღაცა შენობის სახელმწიფო ფულს ხარჯავს, მაგრამ
ფულს ხარჯავს ფრაგმენტულად, არასისტემურად და ის არ ებრძვის მიზეზებს უსაკარობის, მას არ აქვს ქმედითი რეაგირებითი ღონისძიებები და სერვისები, რომლებიც დაეხმარებოდა უსაკარო ადამიანებს და არ ჩატოვებდა მოსაკარობის მდგომარეობაში, შესაბამისად სახელმწიფოს რეალურად არ აქვს უსაკარობასთან ბრძოლის ხედვა და სტრატეგია. ხო, ანუ როცა საუბრობენ მაგალითად თავშესაფრებზე, თავშესაფრებზე და პრობლემა ის არის, რომ ბევრი ადამიანი არ მიდის ამ თავშესაფრებში, მაგალითად თბილისში, ხო და ავტობუსებში ატენებენ ღამეს და ისმის კითხვა ამერის წარმოადგენს უსმენ კითხვას, რატომ არ მიდიან ეს ადამიანები? კიდე რატო ატენებენ ღამეს ავტობუსში და მერის პასუხი არის, რომ იცით ჩვენ გვაქვს თავშესაფარი და არ ვიცით თუ არ მიდიან იქ. ხო, ეს არ არის, არ ვიცი რა დავარქვა ამას, არასერიოზული მიდგომა. სახელმწიფო უნდა გამოიკვლიოს რა პრობლემა აქ არსებულ თავშესაფარს, გამოიკვლიოს ის, რომ ეს თავშესაფრები როგორც წესი მოწყვეტილია ყველაფერს და ყველას და არ არის ხელმოსაზრდომი რაღაცა შესაძლებელი ინფრასტრუქტურა, სერვისები და ადამიანებს უბრალოდ არ უღირთი ყოფნა. ანუ ეს არის უბრალოდ არასისტემური მიდგომა სახელმწიფოზე, რომელიც ვერ ხედავს რა ტიპის რეაგირებითი ღონისძიებები უნდა დაგეგმოს, იმიტომ არ ესმის საჭიროებები უსაკაროებების. ეს არის მიდგომა, რომელიც არ ითვალისწინებს გამომწვევ მიზეზებს უსაკაროებს და არ ებრძვის პრევენციულ პოლიტიკას, არ ატარებს, რაც მნიშვნელოვანია და მათ შორის ფინანსურადაც უფრო ეფექტური არის პრევენციაზე ზრუნვა, ვიდრე უსაკაროების დაბინავება, ასე ვთქვათ. ანუ უსაკაროების მიმართულებით აბსოლუტურად დიდი ხვრელი არის სახელმწიფოსი და რაღაც კუსნაბიჯებით მივიწევს წინ, რომ ეს სახარი ქონდა ამ შემთხვევაშიო, შეიძლება სახელმწიფოს წარმომადგენელმა თქვა. უსაკარობას ასევე ძალიან ვიწროთ ეს მის სახელმწიფოს ეს სახელიც, რომელიც ჩიქუში ხანძარი მოხდა, ეს უსაკარობის ნაწილია თქვენ. ხო, რა თქმა უნდა, უსაკარობა არ არის უბრალოდ ჭერის არ ქონა, უსაკარობა არის მათ შორის არასათანადო საცხოვრებაში ცხოვრება, მაგრამ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ბენეფიციარი, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, მაგრამ დღევანდელი სისტემა ამ ადამიანს უყურებს როგორც დაბინავებულს, ხო? ანუ ეს აი ეს ყველაფერი, ეს კომპლექსურობა, რაც უსაკარობას თემას უკავშირდება, სახელმწიფოსთვის აბსოლუტურად არის სახელმწიფო. თინა, მე მინდა გითხოთ თავარი პრობლემები, პრობლემა მათე ჩამონათვალი როგორია, რომელშიც დღეს ბავშვებს უწევთ ცხოვრება. ეს არის მუშაობა, რომელიც ასაკისთვის შეუფერებელი, ეს არის სიღარიბე და იმპირობებში. აი, იქნებ ჩამოვთვალოთ ეს და ასევე რაღაც ტიპის რეკომენდაციებიც გავცეთ, რა არის თავარი გასაკეთებელი. ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ეს არის ის, რომ საქართველოში ბავშვებში სიღარიბის მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი და გაცილებით მაღალია ვიდრე ნებისმიერ სხვა ჯგუფის. ეს ერთი ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე არის ამ ბავშვებში. მე გაგახსენებთ, მოუყევი კიდე შესავალ სიტყვაში, რომ მთავრობა და პრემიერი შეიცვალა სწორედ ბავშვთა სიღარიბეზე, რაღაც კვლევა დასახელდა მასში ყოველ შემთხვევაში ოფიციალურ მიზეზად და შემდეგ თითქოს ითქვა, რომ რაღაც ამ მიმართულებით რაღაც პროგრესი ჰქონდა. აი, ჩანს სადმე ეს პროგრესი. ეს არის კიდევ ერთხელ ვიტყვი, დღეს საქართველოში არ არსებობს კარგად გამართული სოციალური დაცვის სისტემა. სოციალური დაცვის სისტემა არის ერთ-ერთი მექანიზმი, როგორ შეიძლება დაეხმარო და გააძლიერო სიღარიბეში მყოფი ადამიანები. ამ სისტემის კომპონენტები არ გულისხმობ, არ არის მხოლოდ რეაგირება, როდესაც სიღარიბის ფაქტი დადგა. აქ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია პრევენციის და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია გაძლიერების. დღეს საქართველოში თამცხოვრთ ეს არა გვაქვს, რაც ჩვენ გვაქვს, არის ცალკეული პროგრამები, რომელიც მიმართულია უკვე დამდგარი ფაქტის ფაქტზე რეაგირებისკენ. იგივე სოციალური დაცვის სისტემა, ანუ იგივე მიზნობრივი სოციალური დახმარება არის ერთ-ერთი პროგრამა. რაც მოხდა მაგალითად ბოლო წლის განმავლობაში 2019 წელს, ჯერ 2017-ში შემოვიდა ბავშვთა დანამატი, რომელიც საქართველოში არ არსებობდა მანამდე, არც ამ პროგრამის ფარგლებში. 2019 წელს ეს გაიზარდა 50 ლარის ოდენობით, 50 ლარი გახდა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ერთ-ერთი პროგრამა და სოციალური დაცვის სისტემა არ შეიზღუდება მხოლოდ და მხოლოდ თანხობრივი გასაცემლებით. ძალიან მნიშვნელოვანია სერვისების არსებობა და არა მარტო თქვა სოციალური კუთხით, იგივე განათლების თვალსაზრისით, იგივე ვთქვათ, დღის ცენტრები, მუნიციპალიტეტების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ დროს და დღეს ფაქტიურად ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ როგორც უკვე აღინიშნა, არ არსებობს ერთიანი მიდგომა და ხედვა, როგორი უნდა იყოს სოციალური პოლიტიკა საქართველოში, როგორი უნდა იყოს სოციალური დაცვის სისტემა და ის არ უყურებს ერთიანობაში, ანუ სხვადასხვა პროგრამების ერთიანობაში არ ასაგებს. თავი პრობლემა, რაზეც ორივე საუბრობთ, ეს არის სისტემური მიდგომა პრობლემის აღმოსაფხვრელად. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, გაეროს ბავშთა ფონდიდან თინა ბაომი და კოტე ერისთავი EMC-დან. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი თემა
Irakli Shotadzis gasaubreba generaluri prokuroris pozitsiaze is amtsutebshi pasukhob shekitvebs da chemi informatsiit man daadastura erti gavtselebuli informatsia mastan dakavshirebit rom Khazaradze Chartishvili Ivanishvili shekhvadras Ivanishvilis biznes tsentrshi esreboda mashindeli generaluri prokuroris Shotadzes modit nakhot mtavari fragmentebi am gasaubrebidan sadats vidre etershi shemovidodi didi საინტერესო არაფერი ხდებოდა. შემდეგ როგორც ჩანს ოთარ კახიძე არის აი საპროკურორო საბჭოს წევრი და მასთან კომუნიკაციაში მისი შეკითხების დროს უფრო საინტერესო რაღაცები გავიგეთ. მოდი ნახოთ ფრაგმენტი შოთაძის გასაუბრებიდან. აჯეროდ არსებობს ესეთი ჩამოყალიბებული ვერსია თქვენი მთავარი პროკურორის დროს, რომ მიხეილ კალანდია საქმის ერთ-ერთი ფიგურანი დღეს ბრალდებული იყო მოწმე და გამშველებელი. ანუ ეს იყო თქვენი პროკურატურის პოზიცია, რომელსაც იცავდა საქმის პროკურორი, თქვენც ვთანდებოდით საგამოძიებო კომისიის ხდომაზე. დღეს ეს პირი, ვინც მაშინ გამშველებლად იყო ცნობილი, არის ბრალდებული. თქვენი გენერალური პროკურორად არჩევის შემთხვევაში გაგრძელდება ამ პირის სისხლის სამართლებრივი დევნა თუ დაუბრუნდება ისევ გამშველებლის და მოწმის სტატუსი და უარს იტყვით სახელმწიფო ბრალდების გაგრძელება? ბატონო თარ, კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით გთხოვთ კითხვებში კითხვები არ დავსვათ, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი ფორმატი არ ითვალისწინებს აღნიშნულს. დიდი პატივისცემით ვერ გავიზიარებ. კითხვაზე მაინტერესებს პასუხი, რომ პროკურატურა როდის ცდებოდა თქვენ დროს ბატონო ირაკლი, როცა გამშველებელი იყო კალანდია, თუ დღეს, როდესაც ბრალდებული არის ჯგუფურ კვლობაში? ზოგადად შემიძლია გაქცეთ პასუხი, რომ მე გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება მივიღე იმ დღეს, როდესაც პირველი ინსტანციის სამართლოს გადაწყვეტილება იქნა გამოტანილი. მე მაშინაც ვაცხადებდი და დღესაც ვაცხადებ, რომ იყო მთელი რიგი საგამოძიებო საპროცესო მოქმედებები ჩასატარებელი. მე მაშინაც ვამბობდი, რომ ერთადერთი მიზეზი, რატომაც გამოძიება ელოდებოდა პირველ ინსტანციის სასამართლოს განაჩენს, ვინაიდან ეს არის პრეიუდიცია იურიდიული ფაქტების დადგენის შესაძლებლობა, შესაბამისად რა თქმა უნდა ეს შესაძლებლობა უნდა გამოყენებულიყო. ჩემი მაშინდელი პოზიცია ის იყო, რომ გამოძიება უნდა გაგრძელებულიყო და აგრძელდებოდა ისედაც, ჩინაგან საქმეთა სამინისტროში არსებობდა შესაბამის სისხლის სამართლის საქმე. ეს გამოძიება გაგრძელდა. მე რა თქმა უნდა ჩემთვის უცნობიარი დეტალები იმ შემდგომი საგამოძიებო მოქმედებების შესახებ. ჩემი პირადი პოზიცია არის, რომ ეს გამოძიება ბოლომდე უნდა მივიდეს, მართსაჯულების პროცესი ბოლომდე უნდა მივიდეს, ამ მიმართულებით ყველაფერი უნდა გაკეთდეს და ყველა პიროვნება, ვინც ამ საქმეზე, ამ ფაქტზე ჩაიდინა დანაშაული, უნდა დაისაჯოს კანონიერების და სამართლიანობის ფარგლებში. და ამ კუთხით ეს ჩემთვის არის შესაძლებლობა, იმ შემთხვევაში რა თქმა უნდა თუ ამირჩევენ გენერალურ პროკურორად, რომ ეს საქმეები ბოლომდე მივიდეს და ამ საქმეზე აღსრულდეს მართსაჯულება. და ისა თქვენ თუ მართალი ბრძანდებოდით ბატონო ირაკლი, თქვენი პროკურატურა თქვენ ამ საქმეს იხილავდით ბატონ სუბელიანს, შეხვდით თაწყის ეტაპზევე, ხო? დანასთან დაკავშირებით ბრიფინგიც გაქვთ გამართული. ანუ თქვენ არ იყავით დისტანცირებული ამ საქმიდან, როგორც შეიძლება იყოს თქვა რაღაც კონკრეტული ტრივიალური ქურდობის საქმეზე, შეიძლება თქვენ საერთოდ ქონდეთ ინფორმაცია, ხო, და პროკურორი ისე აწარმოებდეს, რომ შეხებაც არ ქონდეთ თქვენ, მაგრამ ამ საქმესთან დაკავშირებით იყავით ჩართული, ქონდათ ინფორმაცია, შედეგი თქვენმა უწევამ რაც დადო იყო, რომ ფიგურანს ხელი დააფარეს და მიანიჭეს მას გამშველებლის სტატუსი და ჩვენი წასვლის მერე ეს რეალობა შეიცვალა, სამართლებრივი სტატუსით შეეცვალა, გამშველებლიდან კვლობაში ბრალდებული გახდა და ახლა თქვენ გაქვთ პრეტენზია, რომ დაბრუნდეთ გენერალურ პროკურორად. ეს ხომ ანუ დამეთანხმებით ალბათ, რომ ცოტა უცნაურად გამოიყურება, ან მაშინ ცდებოდა პროკურატურა, ან დღეს ცდება. ორივე მართალი ვერ იქნება, თან გამშველებელი და თან კვლობაში ბრალდებული ერთად ხო ვერ გამოვა? უპირველეს ყოვლისა ვერ დაგეთანხმებით ვერანაირად, იმიტომ რომ თქვენი მსჯელობა არის ყველანაირ ლოგიკას და ობიექტურობას მოკლებული და არის სუბიექტური. რომ სწორედ ბოლო ეტაპზე ბრალდებულები, მთელი გამოძიების ეტაპზე საუბარი არის მაშინდელ ორ ბრალდებულზე, დღეს უკვე მსჯავრდებულზე, იყენებდნენ დუმილის უფლებას. და სწორედ პროცესის დასასრულს, არსებითი განხილვის დროს მიაწოდეს გამოძიებას საინტერესო ინფორმაცია. შესაბამისად უნდა მომხდარიყო მათი დაკითხვა, მათ მიერ მიცემული ჩვენებებიდან გამომდინარე სხვა საგამოძიებო მოქმედებების დაგეგმა, საპროცესო მოქმედებების დაგეგმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროცესი რო წარიმართებოდა, ეს იყო ფაქტი, ეს პროცესი წარიმართა და მივიდა ლოგიკურ დაფსახურება, მიდის ლოგიკური მიმართულებით სამართლებრივი
რეალობის გათვალისწინებით, რომელზეც მე ვერ ვისაუბრებ და არ ვისაუბრებ და მითუმეტეს პრობლემები ხო არ იცით? არ ვიცი. ხო, უბრალოდ თქვენ რა თქმა უნდა აქ არის მნიშვნელოვანი რომ ეს პროცესი გაგრძელდა და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და მივიდეს ბოლომდე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ეს ჩვენებები კალანდიას არ ეხებოდა. რატომ შეგყვავს ეხა საზოგადოება შეცდომაში? ეს კალანდიას წინააღმდეგ ჩვენებები აბსოლუტურად სხვა მოწმეებს უკავშირდება და არ აბრალდებულებს. ეს დუმილის უფლებასთან არანაირი კავშირში არ აქვს. შემდეგ კითხვა ეხება საჯაროდ გაჟღერებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილთან გაიმართა გარკვეული თათბირი, სადაც ესწრებოდა ბატონი მამუკა ხაზარაძე და ბრძანდებოდი თქვენ მოქმედი პროკურორის რანგში. მართლა ადასტურებთ ამ შეხვედრას მართლაც ესწრებოდი? დიახ, ხვადასტურებ, ოღონდ გენერალურ მთავარი პროკურორის რანგში არ ვესწრებოდი. რა რანგში ესწრებოდი? კი ბატონო, გაქცევთ პასუხს. მეც ვიცი ეს ინფორმაცია რო გაჟღერდა, ასევე მოვისმინე საერთოდ არაადეკვატური ესე რომ ვთქვათ პოზიციონირება ამ ფაქტთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა, მე ამ შემხვედრაზე არ უნდა ყოფილიყავი. მე შემთხვევით დაემთხვა ისე რომ სწორედ იმ პერიოდში, როდესაც შეხვედრა უნდა ქონოდა ბატონი ბიძინა ივანიშვილთან, მე აღმოჩნდი იქ. შესაბამისად შეიქმნა უხერხოლობა და მე უბრალოდ დავესწარი ამ შეხვედრას. ამ შეხვედრაზე რომ გაჟღერებულიყო ისეთი რამე გარემოება, რომ მომხდარიყო ისეთი ფაქტი, რაც მე მივიჩნევდი, რომ ჩემი იქ დასწრება მიზანშეუწონელი იქნებოდა, მე დავტოვებდი ამ შეხვედრას. ეს შეხვედრა მიმდინარეობდა საკმაოდ შვიდობიან მეგობრულ გარემოში. საუბარი იყო კონკრეტულ დავის საგანზე, ბიზნეს დავაზე, სამოქალაქო დავაზე, ესე რომ ვთქვათ. ჩხარტეშულსა და ხაზარაძეს შორის. დიახ. თუმცა თვითონ არანაირი სტატუსით არ ვესწრებოდი. მე საერთოდ როგორც კერძო ხო, მე საერთოდ ამ შეხვედრას არ უნდა დავწრებოდი, შემთხვევით მოხდი ამ შეხვედრაზე. რაც ასევე დასტურდება თვითონ მამუკა ხაზარაძის მონაყოლიდან, სადაც ის პირდაპირ ამბობს, რომ იქ მე საერთოდ ხმაც არ მომიღია, არავიზე არანაირი ზეწოლა არ განმოხ, არათუ ხმა არანაირი ზეწოლა არ განმოხორცელებია, არავისთვის შეურაცხყოფა არ მიიყენებია, არავისთვის არ მიწამებია არ ადამიანურად. მე ვიყავი მთავარი პროკურორი, ვიყავი კონკრეტულად პირად საკითხზე ბატონ ბიძინა ივანიშვილთან და ეს შეხვედრა ჰქონდა. ბატონ ბიძინა ივანიშვილი რა თანამდებობაზე იყო მაშინ? ბატონ ირაკლი. არ მახსოვს. ეს იყო კერძო შეხვედრა, რომელიც ეხებოდა გარკვეულ პროექტს, რომლის განხორციელებასაც ფიქრობდი. შესაბამისად, მე ამ შეხვედრაზე არანაირი სტატუსით არ ვესწრებოდი და მოხდი შემთხვევა. შესაბამისად, ამ შეხვედრაში არანაირი მონაწილეობას არ მიმიღია და საერთოდ ხმაც არ მომიღია. გავიგე, ბატონო ირაკლი, თქვენ შესაბამისად, ასევე ეს შეხვედრა მიმდინარეობდა საკმაოდ შვიდობიან რეჟიმში, იყო საუბარი, ეხლა დეტალებზე ვერ ვიმ, იმიტომ ნამდვილად არ მახსოვს ეხლა დეტალები. ერთადერთი რაც მახსოვს ამ შეხვედრაში, მე ყველა ხარი იყო კმაყოფილი და მადლიერი ამ შეხვედრის გამართვის გამო. ეს შემიძლია გითხრა. არც მე მითქვამს ის, რომ თქვენ რამე მონაწილეობა მიიღეთ და არც ინფორმაციაში, გავრცელებული ინფორმაციაში იყო ამაზე ლაპარაკი. უბრალოდ ნიშანდობლივი მომენტია, ხო, თქვენ გძანდებით თავარი პროკურორი და ესწრებით რაღაც შეხვედრას, ჯერ საერთოდ ხართ შეხვედრაზე მისული კერძო პირთან, რომელსაც სტატუსი არ აქვს ოფიციალური. ძალიან ბევრ კერძო პირს ხვდებოდი მთავარი პროკურორის პროკურორი. შეიძლება ოფისში, შეიძლება გარეთ, შეიძლება რესტორანში. ბატონ ბიძინა ივანიშვილს სად შეხვდით? მაშინ. ბატონ ბიძინა ივანიშვილს შეხვდი მის ბიზნეს ცენტრში. არა კერძო, თქვენ პირად საკითხზე შეხვდით თუ პროკურატურასთან დაკავშირებულ საკითხზე? ეს იყო პროკურატურის საქმიანობასთან და ჩემს პირდაპირ ვალდებულებებთან არ იყო შეხვედრა, ეს იყო კონკრეტულ პროექტზე, რასაც შეეძლო ზოგადად მართლმსაჯულების სისტემისთვის ხელი შეეწყო. ანუ პროკურატურასთან დაკავშირებულ პროექტზე, ხო? პირდაპირ არ იყო პროკურატურასთან დაკავშირებული, იყო ზოგადად პროექტზე, იურიდიულ განათლებასთან ზოგადად მართლმსაჯულების სისტემაში განათლების კუთხით გარკვეულ სასწავლო დაწესებულების, სასწავლო კურსების შემოღების საკითხზე იყო. კი ბატონო, და ბიძინა ივანიშვილს რატომ უთანხმებდით ამ საკითხს? მე არავის არაფერს არ უთანხმდებდი. რატომ მოახსენეთ? ან რატომ? არადა არის მოხსენება. ჩვენ ვიყავით მისული. საუბარი იყო ამ პროექტის განხორციელების შესაძლებლობაზე, როგორც თქვენთვის ცნობილი არის ზოგადად. ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელიც ხშირ შემთხვევაში აფინანსებს გარკვეულ პროექტებს, რომელიც იგივე განათლების სისტემაში და ასე შემდეგ, და სწორედ ამ მიზნით იყო საუბარი შესაძლო სამართლებრივი განათლების კუთხით, რა დადებითი ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ქვეყანაში. რაც ჩემი აზრით საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და
საკმაოდ საინტერესო დიალოგი იყო და ყველაზე მძიმე იყო ალბათ ბოლო რეპლიკა, რომელიც საპროკურორო საბჭოს ხელმძღვანელმა თქვა ქალბატონმა, რომ პირად შეხვედრებზე საუბრის ადგილი არ არისო, არადა ეს არის შეხვედრა, როდესაც მთავარი პროკურორი მაშინ თუ არ ვცდები დროის მიხედვით კერძო პირთან, ბიძინა ივანიშვილთან მიდის შეხვედრაზე და როგორც შოთაძე ყვება შემთხვევით ეს წრება იქ შეხვედრას, სადაც ბიზნეს გარჩევა ხდება და ის რომ ასეთი ბიზნეს გარჩევა მოხდა, ეს ვიცით პირველ რიგში ივანიშვილისგან, პირველად მან მოუთხრო მედიას ამის შესახებ და საპროკურორო საბჭოს ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ეს რაღაც პირადი შეხვედრებია, რომლის გარჩევის ადგილი არ არის მაშინ, როდესაც შოთაძის ხელმეორე გენერალურ პროკურორობაზე მიდის საუბარი. რაც შეეხება შოთაძის პასუხებს, ესეც ძალიან საინტერესოა და ამ თემაზე ჩვენ დავით მათიკაშვილთან და ბადრი ჯაფარიძესთან ერთად ვისაუბრებთ დღის ამბებში 4-ზე.